bagitea zan, eta jumi dut nire denan. Ուխլիսամի մարդ վիլոցը դուխալով շեղուց ալեն, սախելի թաշենի թավուխալով, մերդո ճշմարդը միսարոդան, խոլով չովնիսա, դիսաշենի սադաց մինիսա, ուղիսաշենի սատա, հավուդը խելսա, չեմսա, խելալսա, մարշենսը դա Էլիսաբետիս, դա հինսիկնած, Եսը շինումած սացունովիտա դա սասովիտա դա սուպատասինաս, դամ չեն խալ խորող չշմարդի գմերդիտան խորող չովին ձեզ էին դա ուպալի չվենի, ես օպիս դա ծմինա սուլի չէին դա մոյց ամաս որոտաշինամ ծնեմատաշին տասուլայի Ուպլիսա չվենիսը երսով, որ խոպենիսա սուլիսա չնխալ թվալ չին ամածտաց ալովի դա ունի շեն ինձնուկնով զավիսա խիարով ավեսը սակմիտա խելիտա ամս ոյն լածիսա միամտատարգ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 
გაიგზა კაცთა შორის ათაშელი დაამყვას ძლიერები და კაცნი გამოიხსნას, რომელმანზე წინამორბედ მძალი განაქარვა, მზე დაავნელა ქვეყანას და საფლავი ააღმა გვარი წმინდათანი აღარ რომელი დახტა სიკვდილითა სიკვდილი და განაქარვა, რომელიც ეგ აკვნა ხელმწიფა სიკვდილისა, ესი ეგია შენი ეშმაკო გავხვსეთ შენ ღვთისა მიმართ, რომან აჩვენა ძელი ცხოვრებისა და უბძანა ქერქვიმისა მახვილსა ისევ დაცვად მისა, შენი სხვები იქმენდა წყაროებ, რამე თუს გავხვდებ შენ, რომელი ბიდოდა წყალდა ზედა ზღვისასა, ვითარ სახმელისა ქვეყანასა და შერისხნა ჰელვასა, ხალხსა მისე მიხედვით და გაახმები უსკული და შეგან შეძვენ თან, რამე თუ იგივე თავადი გიბძანეთ, ჩვენიერ წყაროებ შეერს განშ დაბოდებულის ამისგან, უკუნ მოიქცევი, უცა დაემოვალი ამას თან შემთხვევი ამას, მინა შემთხვევი, მინა კვერცა გადმოსა და ჯამსა, მინა შუა გარმე წყაროებისა, აბუს გამოძებულა შენ ძისამა ზღესა, სარგეშნუ ღვთისემა, რომელიც ის აღზდა ქერუბთა სულცხურთა, რომელიც ეგაცია ანგელოზ, მთავარანგელოზ, მსახდანი, უფლებანი, მთავრობანი, ხელმწიფანი, მძალი, მრავალბანი, ქერუბიმნი, ექვსვეფსვენის ძირამს, რომელიც ეგაცია სანდულა და ყოველი რას მაშინა, ამოვე და განეშური აღბეჭდულისა, ამისგან ახლისა, მხედისა, ქრისტისა, ჩვენისა, მის გავხუცებ, რომელი ბას ფრთეთა ზედა ხერხეზა სულცხურთა, რომელმა შექმნა აიმში მსახურცეცხლისა, გამომწავ დაბოდებისა ამისგან, მისსა და უიეთ ძაგეს ყოველთა ზავთა აგნო შეთა და დამკვიდებულა სახელი შენი, ამისა და ძისა და წმინისა სულისა და მარადიდა უკუნისამი ამიქნა ვიცრო და ამა სულ უცხო ძალთა ისო ქრისტონისა ყოველი ხემის სათაჩი რომლა ქუა ყუას მის უცხო ეშმას გამეთ კაცსა ამისგან უნდა შეხვალ ამისა განეშორი და უცხო და შენ ამოი ძალი, რამე თუ ღორდაზე გაქვს ხემისმა მოიხსენე, რომელმა მიიბზანა შენ მოშეზღვლა გეშნო რომელმა და მთანი და აღწონა მთანი, სად ბორცვი უღლითა, სად დაზდა ქვიშა საზღვა მსკალთა მრავალთა, განუცეს ყველგან რომელი შეახლ თათა და კუნძულმა შემოსა, ნათელი ვითარცა სამძნი გარდაათხნა, სანი ვითარცა კამ დარტნა წყალთა ზესნელ ნაფნა ქვეყანა რომელი მოცო წყალსა ზღვის ნიფის ანისისა განმიდა განეშორი ამისგან, რომელიცე წმინასა ნაფნისგან გამოცდებულას ყველასა მითხოვლი ღისიგნას უკდავდა ზეცისა საიდუმლოთა შენმა შესვირიდეს, ამისა და ძისა და წმინისა სულისა თმარადიდა ყული თვითონისამი ამი უფლისა მიმართულოს უფალო შეგისხალი, რომელი ქალ მეუფლი და უფალ ორმა შექმნე კაცი ხატა შენ მსგავსა და მიეცმას უფლებად ხელმწიფა ცხოვრებისა საუკუნოისა, ხოლო დარეცა ცოდვით არაუგულებენ სკავი გარემეთ განაგი ქაკაცებითა
ქრისტეს ცხოვრება ის უჩნაცა მეუბრიო დაბადებდა შენ მონებისა გამტესი და შეიძლება შეიძლება სასწაულად ყველგან გოლიმის ამის დაკარგვის საფერებისა შენ შავგული ამისა ცხოვებას არის ნათლის იხსნეს ყოველისა განსაკუთრა წინა აღდგომ შეფერზე მეშმარდისა შუადისა და სამწუხოვრება ული აამალ დაბრუს ამისა გამოვიდ ამისგან ყოველი ბოროტი დაარაცმინდა სული დაამალ დაბრუს ამისა გამოვიდ ამისგან ყოველი ბოროტი დაარაცმინდა სული დაამალ დაბრუს ამისა სული მაცხოვრებისა სული უკეთურებისა სული კეთილსაფრთა ყოველისა აგარებისა სული ფულის და ყოველისა არაწმინდებს რომელი ქნების მოწყალებით აეშმაკს ყავესა ცხოვა ნიმეთ ყოველ წმინისა სამწუსაკის შესაძლოა პანდიოს და ეკლესიისა შეისა ზედაკვიდა სასუფეველისა შენს გავსაც მოყოლ დაიწოს ბეჟედი აბა ნაძინები ხენა თანაშორები ეშმაკისაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა ანგელოზთა მისთაგან და ყოველთა სიბილთა მისთაგან ნათლიები თქვით გამეშორები თანაშორები ეშმაკისაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა ანგელოზთა მისთაგან და ყოველთა სიბილთა მისთაგან თანაშორები ეშმაკისაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა საქმეთა მისთაგან და ყოველთა ანგელოზთა მისთაგან ყოველთა სიბილთა მისთაგან თანაშორები განაგდებ სატანას განაგდებ სატანას. განაგდებ სატანას. ფული ეშმაკ პიცამჯერ. შეუდგებით ქრისტეს. შეუდგებით ქრისტეს. შეუდგებით ქრისტეს. შეუდგებით ქრისტეს. შეუდგებით. და წამთ იგი წამს იგი ვითაცა მეუფე და მე. წამს იგი ვითაცა მეუფე და მე. წამს იგი ძებირა. მისაგან გამოვარც მამისა თანაც ისა თაყვანის მომი და იძებს შეუდგებით ქრისტეს შეუდგებით ქრისტეს შეუდგებით ქრისტეს შეგომილ ხარ შეგომილ ვარ შეგომილ ხარ შეგომილ ხარ თაყვანისეცით მას თაყვანს მამასა და ძესა თაყვანს მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და წმინდასა სამებასა სამებასა ერთაცებასა და განყოფოს ერთაცებასა ეს გავხარდოთ ასკები ესეც გავხარდოთ ზევიდან პაპესი არ ოთხეულავს ღმერთი რომელიც ახნებავს ყოველთა კაცთა ცხოვრება და მეცნებასა ჭრეში მოსულა იაცამარადი და უკუნიტი გუნისამიამი უფლისა მიმართულო თუკალო შემისკალე მეოფე უკალო ღმერთ მოუწოდე ხევალ სამაშენისა ელისაბედის წინასა ნათელსა შენსა ღისკალ დიცამას მარცა წმინისამის ნაათნის განძაცვ ესე ეიძლოს განახლეს ცხოვრებით და მაღავსინ ესე წმინისა სულ შენს დაითა შეერთებით ქრისტე შენისა და რაათ არ გადავშ სასუფევისა შენისა სალმონ მარტა ხოლო ჩოკისა ძისა შენს ფოფა თანაყოლას მისახე და წოსული ჩული ჩენი ასთა მარათი და უნი დიკუნისამი ამი უთხეულას მეთი რომელი გაანატლებს და წინა ფოს ყოველსა კაცმონს უფე და ასთა მარათი და უნი დიკუნისამი ამი იცხებს მხევალეს ფის ელისაბედი ძესა სიხარულისასა სახელით და მამისა და ძისათა და წმინისა ფულისა და ასთა მარათი და უნი დიკუნისამი ამი
სულისა და ხორცისაც, მენა საწმუნოებისა, ნაშინდობისა და ხელთა შენთა შენ დამადეს მე გულის მომიყავ და ვისაც მარტო ნათელს იღებს ხევალი ღვთისა ელისაბედი სახელითა მამისათა ამინ და ძისათა ამინ და სულის ადგენისათა ამინ და დამარადი და უკუნით იუკუნისა მგამ გავშალე გავდი ხალხი გაახლოე შემო გავშალე შემო ხეთ მე ეხმარეთ ნათელია აი ეს თეო მამა თეო ცხელა ჩვენა სიცხეში ვარ ჩვენ ირონიო, ირონიო, ხლა
კოჩენი ნაბიძე ხელი არ მოგწეს და უკან ამიიგნო. პიჩი კოჩენი. ვაინი. ეს ეს ესე რომ გიჭირავს კარგად. აი ეს წავალი მუცელს ხელი რო აი ეს ხო ხო აი ეს. ვახ მე არ მოგწეს. არა არა მე ვთქვი არა ხა მილიონია მილიონ თავი ეს არის საწო. ეჭედი მონიჭებულა სული 13 წინისა ამი. ეჭედი მონიჭებულა სული 13 წინისა ამი. ეჭედი მონიჭებულა სული 13 წინისა ამი. ქრისტეს მიერ ნათელგიღებიეთ და ქრისტეს შეგიმოსიეს. ჰალელუია. გაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელგიღებიეთ და ქრისტეს შეგიმოსიეს. ჰალელუია. გაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელგიღებიეთ და ქრისტეს შეგიმოსიეს. ჰალელუია. სალმონი დავითისი უფალ ნათემ ჩვენ და მარცხოა ჩვენ და მისა მე შეფალში ცხოვრებისა ჩემსა ვიზგავ შეფწინ სამწლო რომელთა წმინისა პავლე მსაკთ მოხედე ძმანო რომელთესა ნათელ ვიღეთ ქრისტესოს მიერ სიკვდილის მისა ნათელ ვიღეთ ან დაიმკვიდრეთ მას ნათელი ზღებით ამ სიკვდილისა მისა და რამე თვითა ქრისტე აღსგავ ზედიდებით ამ ან ნახლებით და ცხოვრების უდაკუთურ თანამ სავსება სიკვდილისა მის აღდგომას მიეს უწვენ კაჩენ გან ხადეს ხურცობსა მულ მოკდა განმართლებულად შო მოგდეთ ის წავ მისანავ შქონდეთ ეს უწვენ ქრისტე აღსგა ბედი დაღალა მოგდეთ სიკვდილი მიზე მოგდა ცოდით სკოლას სკოლას ფის ეგრე თავ თქვენ კუდრად სოფსა სკოლად ფისა ქრისტესო თქვენსა ალუიალუიალუია შეებრძნაკნ წმინდა სახარება მშვიდობა ყოველთა და სულისათა შენისათა და მათსაგან წმინდა სახარები საკითხავი დიდება შენ და უფრო დიდება შენ და მოხედე მაჟამსა შინა ხოლო ართერთ ნიგი მოწაკანი წამიდეს გალი თასმა საათ საუდანამათ იესო იხილეს იგი თაყანისეს მას რომ ჩვენ გზმდადაქვა და ქვეყანაზე და წაროი და მოიმო წარმად ნათელსებმა სახელით და მამისათა და ძისათა და სულისათმისათა და ას მადამხოლი რაოდენ გამცემ აი ესე და მე თქვენთან ვარ ყოველთა დღეთა და ვიდრე ასოფლის ამინ დიდება შენ და უფალო დიდება შენ და შემიცხალე ფარმშეკისხალე ერმეცა გელედრებით უწმინდეს ისა და უნიტაცისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა და მცხეთათმელისი მთავრების კონგრესისა და ბიჭვინისა ცხუმ აფხაზე წმინდგოდისა დიდისა მეუბისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და მაღალყოვლად უსამღვდელოისა რუსთა მარიონის მიტრობოდისა ივანისა თუ და ყოველთა ქრისტეს მიერ ძმათა ჩვენთან სულ ფარმშეკისხალე ფარმშეკისხალე ერმეცა გელედრებით ახალმთავრებულისა ხეროლისა ისა ისაბედისა თუ ფარმშეკისხალე ფარმშეკისხალე ერმეცა გელედრებით ყოველთა ძმათა ყოველთა ქრისტიანთა ამით მოსკალე მამისათა ძისათა წმინდა სულისათა მარადი და უნიკი გუნისამდე ამი უფლისა მიმართულ სუფარო შეგცხალე რომელმა გამოხსნათ მაგრამ წმინდა ნათლის ძებისა მიერ ხევა შესან მოანჯ და განახლება ცხოვრებას უბრალოდ შენ მეოფე უკრო ნათლთა პისა შენ განახლება გუნისა ამისა ჯერში მე მაინც ამბობ
ხელა. ერო გაიგო કે მინონი მე და გამოწვიო. აი რაღაც კლავენ რო ხო კარგი კარგი ძიფანი რომელიც დიდი და საუბრითა შემიტა საცხოვრი გევენდებით ისმინა და შემიწალე ფაქტ შემიწალე ფაქტ შემიწალე ნუბანი შემიწალე ერმეცა გევენდები სიმართლისა ძიდობისა ძელობისა კეთილი სამართლისა ხელის მომართვისა და პროდუქტის პროცესებისათვის ჩვენ სახელ მონახვისა გიორგი ხევარდის ადენა კიდე მე და კონტაქტები ორი საგანო და ხალხი ამ მოკალელა ახალი ფეთქადა შეიძლება საგავლი ამისა და შეიძლება შეიძლება ასამარად და უკვე ჯეკუნი სამი ამ მოჩეკინ საკუთრებელი შენ ძლევა ჯვარს ბარბაროსა ზეთა ფირდა წურსა ესა ჩვენსა მოანჩაფს ქუშემისი დაიცევ დაითავ უფალო დიდება შენდა კუთხეულ ხა შენ უფალო ყოველთა დაბადებულ თავ ხელულთა დაუხედავ თავ შენა კუთხე წამობითა შენთა ჯვარის ეს ვითარ საკუთრე ჯვარი აჯავს აღამაღის საკუთრე ხოლო ჯვარი ეს წამსაკუთრე ჯვარი რომელი გამოჩნდა კონსტანტ დაბადებული შენ შეფსტაპანის ემაზა შენდა დადევ ხელი მარმე ჯვართამად დაკუთხე პონითა კუთხებითა ხოლო ჩობილისა ისე ჩვენ შუბრალი მონანი შენ შეფტაპანისებასა მამისა და ისა და მინისა თუისა ასთა მარადი და უკუნი თიუკუნისამდე ამ შემიწყალე ჩვენ ღმერთო დიდითა წყალობით და შენითა შემიწყალე ფერმეცა გევედრებით სიმართლისა მშვიდობისა გადაკეთილა წამართებისა ხევალითისა ელისაბედი ხევალისა ელისაბედი ხევალისა ელისაბედი ხევალისა ელისაბედი ფერმეცა გევედრებით დაითა გამს მოაი და ზომა ჯვართა ზეთა მანდი ყოლა წმისა თუისა დამილო ის ზანგს მათა და რომელიც ეგრებოდეს და ყოვითა ეგრებითა
აი თუ მოწყალა კაცხარი მეთხა და შენადიდებას აღავლენ მამისა და დისა და წმინდა სულისა და მარადი და გული ჯიგუნი სამიავი ქარში სათაყვანისე მე ვიოდა წმინდა საახბარიდებს იმ ყველა წმინდა უფიშობოლო ბავშვები ჩვენ პატიოსინი სამერვიცა და აღმოდები წესთა ისა სერაფიმთა საგაზოსინელა წმინდა მართლისა ელისაბედისა და ზაკარიას. მეუხებით და წმინდა მოწამეებისა ანდრიას ნატალია, რომელთა ხსენი ბარშულება დღეს და ყოველთა წმინდა თამისა და შეიწყალე ზოგადად სამხედრო კაცობა ამ ფაულ შეგვიწყალე იმ ფაულში. აი საფლები. საფლები იმ ნატულებთა, ბარშულთა და ბენერგები ლანდე. Sabit ya.